კაცი გამოდის ტუალეტიდან ბრალი. ბიჭაო, რაფერ მიყვარხარო და ხელი დეიმაი და იაღი არის აჯარსკი Red Bull-ი. რატომ არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში ახმელიოროლოგი? მე თოხი ვიცხა რომ შემთხაროს ხელს არ მოუდებ. არ გვინდა შაქარი. მე იქ უმკვლელობას გადავრჩი, საცერში ქნიაები. მოვიტანეთ ერთი ჩემი ცხოვრება. ეს საცობით გახადე მხიარული რა. გამარჯობათ მეგობრებო, ეს არის ჩვენი მეშვიდე გადაცემა და დღეს ჩვენთან ფაქტიურად სტუმარი არ არის ხვიჩა, ასამბაძე. შინაური ვარ. იმიტომ რომ აჯარული ხებელი. ახსნა არ ჭირდება ხვიჩა რატომ არ არის სტუმარი აქა, ვინც არ იცით, არ ჯობია არ იცოდეთ. მოკლედ, ხვიჩა, როგორ ახარ, რა შვები, აბა გითხარი. დღეს გვექნება მეგობრული ამბების მოყოლა და შეგიძლიათ ჩვენთან ერთად ისიამოვნოთ მემო ფანში. მე ცოტა რა იცი კამერების წინ სერიოზული ვარ რა. <laughs> ამ კამერაზე რომ აი უყურე, დეუბენ იმდენი კამერა და მახვედრა რომ მომაჭიჩა და დამთქვა და რა არის იცი? ნიჭიერი ბიჭია გეიგე და იქ უნდა იქ ოპერატორი მანიშნებს იქაო ნიჭიერი ბიჭია და დააჩიჩა კამერა. ერთი ოთხი ტყუილა აქვს ჩართული მიხდი იქ ეს არ სვამს. არის და დაყარა. მემოფანი. მოკლედ, აი რაც შეეხება აი ამ ჩვენ წინ სუფრას, იმიტომ რომ ჩვენ წინა გადაცემებში არ გვქონია, აგერ გავვარდით. წინა გადაცემაში მოკლა მშიერი ხალხი, რაც მე 4-5 საათი სალაპარიკო მაქვს ძმა. ხო და მაგიტომ ჩვენ ახლა შეიძლება მერე ფლეშკა დეილიოს და გავაგრძელოთ. რას მელაპარაკები ძმა? აქ შეიძლება ხალხმა მომაკითხოს ნოლი გარმონით რო ვუყურებ. კაცი მხელა გარმონი ვუყიდე ჯო, იმღერა მუზიკანტი კაცი გარმონია სამჯერ ფილტვების ანთება იკიდა აქ გახრეტილი აქ გაწიცა დუუბერა გაწიცა სამჯერ გადიოდა და აი გარმონი ახლა ვინც არ იცის გარმონი არის ჰაერის მეშვეობით უკრავს ასე რომ ჩაბერავდა ნახევარი ფილტვებში უბერავდა და იმ საცოდვავს ვუყიდეთ ერთი კაი გარმონი და ბიჭო გარმონის გამო კი არ ვუყიდე მაგის ამ ტყუპოში მოვლაში დეულიე და ხო და ახლა კი ამ მშვიდად და ერთი წელი იმის მერე ავად არ გამხდარა. მოკლედ ხვიჩა მოგვიყევი აბა როგორია ეს ცოტა შედარებით აქამდეც გიცნობ ცნობადობა არის ძალიან აჭარაში ბელა. ბელა. ბელა და აბა რა არის ძმა ამას აბა მოგვიყევი რა ბელა ერთი რესტორნის მეპატრონე. კაროჩეო ბიჭო მილიონი დამიჯდაო ინტერიერიო. 3 მილიონი ადგილიო, 4 მილიონი რემონტიო და ერთი 10 მილიონზე ასულია და ერთი პორმარის გიგიშლიო და ერთი შენებური რეკლამა და ჩვენი და მე ხო ვარი ვუთხარი. ერთი 3000 ლარი ჩადე კონვერტში და აი მოვალ რა მელხინება არ მელხინება ვილხინოდა და აი ასხა ფოკუს ვიტყვი ამ ფერი პერაშკი არ მიჭამია სადმე და იმ ფერი ბორანო და ხებერი ვიტყვი მაგრამ მერე რეკავსის ახლობლებში ბიჭო მაგარ ფული მომთხვა და ერთი პორმარილს გუშლი და კაროჩე და ზირიკლი ზირიკლია რამე არ შველის არა უშავს. ამას წინ კიდე ამ პოპულარობამ რამე იქნა ახლა ბარე მოუყვები და საქორწილო დარბაზ კი იცით ახლა ჩვენი საქმიანობა. ქორწილი და ღმერთმა ჩემ ქვეყანას ქორწილები არ მოაკლოს. ხო და რავი და ვართ და ჩვენი თავი ღმერთმა დაგაჭირო. იქნება არ იქნება ქორწილში ვარ გადაღებაზე, ამ პოპულარობამ რამე იქნა და ანუ კაიც ქნა და გლახაც. არა, მინდა შენ გიყურო თვალებში ჩემ ოპერატორ. მე როცა ადამიანს ვესაუბრები, მინდა ოპერატორს თვალებში ვუყურო და იქნება არ იქნება საპირ ფარეშოში ვარ. ახლა ბევრი იგიც გვიყურებს, აგიც გვიყურებს. მამაკაცების საპირფარეშო არის, იქეთ ოთახები არის, აქეთ სტაიაში. ახლა რუსულისა ნუ ჩამძღობთ. ხო და აქეთ ხელი პირი დევიბანე, ჩამევიბანე ბიჭო და კაცი გამოდის ტუალეტიდან ბრალი. ანუ გამევიდა პირდაპირ გამევიდა და ბიჭაო რაფერ მიყვარხარო და ბიჭაო უთხრა ხელი დეიმაი და კი მეც მიყვარხარ მაგრამ ჯერ დეგებანა აი ხელი წაგუშვა ხელი და შე ხო ხელი გუშვა და მერე იმან პოსტი გიმიკეთა მაგან გაბლატავდაო ჯო ჯერ 40 წელია ცოლი გყავს იმას არ მოუდია ხელი მე რატომ მაკიდებიებ ჯერ რა კი მე რატომ მე ყველა მიყვარხარ ბიჭო დედასპიცა ვარ თუ არ მიყვარდეთ მაგრამ ახლა ტუალეტიდან ახალგამოსული ნუ მომეფერები და კიდე დინამიკთა რომ მოვლენ და ყურში აბა რა წყალს გიხდის. მიცანი ნიჭო, კი გეუბნები რომ კი და გიცანი, მაგრამ საიდან გიცან რა, რატომ მეკითხები ძმა და რაც ხაფერი გიცან გიგისწორე. საფიქრა სად არ დებეს რატომ იტოვე? ბრალი იყავ გიგისწორე და გიცან, მაგრამ აი აიდან მიცან რატომ მაყოლიებ ბიძი და ყველა თუ არ მიყვარდეთ დასპიცავ არ. ხვიჩა. აა ეს ამბავი. მე გამაჩერეთ თუ არა ჩემით ვერ. მოკლედ, ერთი კითხვა მაქვს. მინდორი უფრო ბიბინებს თუ იაღი? ბიჭო, იაღი რა არის, იცი? იაღი ბიბინებს, იაღი არის აჭარსკი Red Bull-ი მე ვთქვი და, აჭარსკი Red Bull-ი არის კაიმაღი, იაღი, ბორანო. არ გჭირდება ესეთ მეტი რამე ძმა, ახალ და ქორწილებულ. მაქსიმუმ ტუალეტის ქაღალდი დაგჭირდება. მაგრამ რაფერ არის, იცი, მაგის ზომიერად ერთმა ვერ მიხდა და რა ვიცი მე და რო ვერ მიხდა ძმა. ერთმა ვერ მიხდა და ციხეში ზის. რავი, დედას პიცა ვარ, რა ბაღნებს პიცა ვარ, პოლიტიკას არ ვეხები, მაგრამ ჭამა იმ ხელაზე მიყვარს, შვილებს პიცა ვარ თუ ბანკით არ გუგზავნო, იმიტომ რომ ყველა ეს ზოგი ცხოვრება არის ხან აღმართი, ხან იგი, ხან აგი და საჭმელია და ევასებოდა კაცს და 3 ლიტრი მოიდა მეც მასე ვარ. საჭმელი მე მევასება. დააშავა იხდის სასჯელს და საჭმელია და რა უშავს მერე 3 ლიტრიანით თუ მაგის საშუალება არის მე გავაგზავნ. ასეთი რაღაცა მოვიფიქრე. რა მეიფიქრე ჯო. ერთი წამ ეს მექნება კაროჩე, ამას რო დავარტყამ უნდა გაჩერდე. აა არ მინდა და შენ სულ გამაჩერებ. შემდეგი კითხვა. ბავშვებო, რომ იცოდეთ ყველა, მე უმეტესად გადაცემებში და რეკლამებში ვარ სრულიად ფხიზელი. ბავშვები ბევრი მიყურებს და ამიტომ მინდა აღვნიშნო რა. ანუ ეს არ არის მოსაწონი საქციელი, 80% რა ვიდეოც დამიდია არის ტყუილი. რაღაცის რეკლამირებას ვაკეთებ და ვარ ვითომ ნასვამ. არასოდეს არ გეგონოთ კარგი საქციელი, დალევა და ნასვამობა. ჩურიკით. მოკლედ, ნუ ალკოჰოლი დიდი ოდენობით მაულებელი. მენდელევი თუ სახლში გამოხდილი შენი ჭაჭა? მაგაზე არ შემიძლია. დედა, ეს ჟილეტი არის, ესე იგი, ეს შემიკერა ნოსამ. მე ამ ჟილეტმა გამიჩინა პრეტენზია საქართველოში ვცხოვრობთ. რატომ არ უნდა არსებობდეს ქვეყანაში პახმელიოროლოგი? ჩვენ გვყავს გინეკოლოგი, ჩვენ გვყავს ოტორინოლარინგოლოგი. ოტორინოლოლოლოლოლოგორი. უროლოგი რა არის, არ ვიცი, მაგრამ წაკითხული მაქვს. პროქტოლოგი. ჩვენ გვყავს ბევრი ბოდიში და პროჩტოლოგიც. ხო და რატო არ უნდა არსებობდეს პახმელიოროლოგი? აი მე როგორც მეტადონის პროგრამა, ის პახმელიოროლოგი, კაცი გვიკდება პახმელიაზია და გამომიძახენ მე, უყურე აგ რა. წკაპან, აქ არის ჩემი გამოხდილი ჭაჭა, აგე, წაიკითხეთ, ჭაჭა. ჭაჭალგინი. ჭაჭა, ჯერ პახმე ვეკითხები, ანუ რით პახმელიაზე, მაგრამ არ არსებობს პახმელიაზე, მე თუ გამომიძახენ პასუხს ვერ გამცემს. არ არსებულია და ანუ უკვე ეგრევე კრიტიკული შემთხვევა. ეგრევე ჩემ გამოხდილ ჭაჭას ვაბეთქებიე, მანქანას გქოქავ ძმა მასინ ბენზინი დეგველია დოლოგანთან. ხო და ჩემ გამოხდილ ნახევარი მქონდა ჩავასხი და კალონკამ გქოქავ. იმ ფერი გრადუსობაა, ხო და მე ამ ჟილეტმა გამიჩინა, აქ მერე გაჩვენებთ, ღვინო, შლანგით ღვინო გამოდის, აქ არის მთელი ეს ჟილეტი ასე უბრალო არ გეგონოთ. თანამედროვე ტექნოლოგია. ტექნოლოგია. აი შედერა. აი შენ ტექნოლოგია, ხო და დიდი მადლობა ნოსას აი ამისთვის. მენდელევი თუ ჭაჭა შენი? ბიჭო, ჩემი ჭაჭა არის უშაქრო ღვინიდან. მე ერთ რაღაცას მოგექვებით რა. მე მყავს, მეგობრები მყავს, ღვინოს ცემენ ძალიან დიდ პატივს. ყურძენს ყიდულობენ ვენახზე. რატო ყიდულობთ მეთქი და ჩვენ არ ვიცით ეს რა ხასიათზე მოკრიფა მკრიფავმაო. ხო, ამის შემდეგ მე აი რაღაცნაირად დამაფიქრა ყველაფერმა და ღვინოს ვერ მივაყენე, მე უშაქრო ღვინიდან ვაკეთებდი ყოველთვის არაყს. ვიღებდი ღვინოს და ამ ღვინიდან კონიაკის მასალა ერქვა უფრო რა. და რაც მე ამ ჩემი სამეგობრო წრე ნახავს ამას და აუცილებლად ამაზე მოყვება სასიხარულო, რაც მე ვნახე თუ როგორ ეპყრობა ჩემი სამეგობრო ღვინოს, ღვინო არის ჩვენი ტრადიცია, ღვინოს ჩვენ რო ვაქცევთ ყველა ერთად ტრადიციად და კულტურად, მაშინ ქვეყანა ერთი 10 ნაბიჯით წინ წავა. ყურძენს რო იყიდი ვენახზე, მეგობრებთან ერთად რო ჩახვალ, ოღონდ ისეთ მეგობრებთან, ვინც გემრიელი იმ დღეს არის. ფერების ხასიათზე რა. ამ ღვინოს რამდენსაც ელაპარაკები, იმდენს გემრიელ. ნუ მოკლედ კრეფავის ხასიათზეა დამოკიდებული, როგორი ღვინო გამოვა. კი, კრეფავის არა, მე პატრონის თვითონ, ანუ ყველას დაყენებული ღვინო არ უნდა დალიო, მე მსმენია. მე მსმენია რომ მაგ სიმღერაც არის რა. კი, სიმღერაც და თავი სიგარეტის მოწევა ახლოს არ შეიძლება. მეთქვი, ვეუბნები ღვინო მაქვს არ უნდა თქვა შენ. ღვინო მყავს უნდა თქვა. გაუმარჯოს, მოდი. მაშინ გაუმარჯოს, ბოდიში ყველა მეღვინესთან რომ არაყი გვიჭირავს ხელში. მოდი ჩვენ რო საქართველო გვქვია, ამიტომ გაუმარჯოს იმ ჩვენ წინაპრებს და ჩვენთან ერთად და არ ვიტყვით ცალკე. ჩვენთან ერთად დავლოცოთ ის ხალხი, ვისი დამსახურებაცა ჩვენ საქართველო რო გვქვია. გაგვიმარჯოს. გაუმარჯოს. ნამდვილად მე ფიზიკურად ვერ ვილაპარაკებ ბევრს, იმიტომ რომ ხვიჩამ მთელი ქრონომეტრაჟი ამოწურა, გაუმარჯოს დანარჩენი. დეი არა ტანში ლაპარაკები, მენდელეევი გონებას მიხსნის. ზღვა მართლა წევდა თუ იქ აფრიკაში რამე მოწიეთ, რამე სპეციფიური? არა, მე მაგასთან პასი ვაქვს მოსაწევთან, ესე იგი რა ხდება უყურე, გეოგრაფიის მასწავლებელი რომ ბავშვებო გამომდინარე აქედან. ბევრი გაკვეთილი, ბევრი გეოგრაფია და ზოგადად ისწავლეთ, რაც შეიძლება მეტი განათლება მიიღეთ. ჩავედი ესე იგი ჩემო ბატონო აფრიკაში და მე მგონი ახლა ეს აფრიკა $400 ვიხდი, რომ ანუ კიბეს ჩადიხარ და ზღვაში გაქვს ფეხიო. უკან ღირდა $150. დილით გავიღვიძე, გადავიკიდე მხარზე შორტები, ზღვაზე გავდივარ და ზღვა არის 2 კილომეტრი, ბიჭო. ზღვას ვუყურებ, არის 2 კილომეტრში და ახლა მგონია ჩვენი აჭარელი მშენებრები ხო იცი, იყიდება ბინას ზღვის ხელით, წინ კორპუსი აშენდება და მე რომ მოკიდე ზღვა იყო აქ ბრატ და მერე აშენდა და გეგონა სახლი გეჭირდა. მგონია რაცხას მიტარებენ ზღვა, მაგას აჭარაში ჩვენ ხალხს ვუტარებთ და მე რა ვერ მიტარებენ და აფრიკელი მიტარებს ქალაქში რომ ვინმე გეიგოს მე მეჭრა თავი და მე ახლა სხვათა შორის ჩვენი მშენებლების და პროექტი მაქვს შეტანილი მერიაში. მთის ხეთს ექნება ასე იმ ავტობუსის სარკი ასე და პირდაპირ იმას გავს ზღვასაც უყურებ. ზღვასაც უყურებ. და $200 ძვირი ღირს მერე მაიბინა და სარკეს ვუყენებ და გავტეხე, კაროჩე ინგლისურად, აჭარულად, რუსულად, ყველანაირ ენაზე დაცვაზე ვარ მიმსკვდარი, ბიჭო ზღვა სადაა, სეა სადაა მეთქი ვეკითხები და იქნება არ იქნება. ვერც ის მახდენს, ვერც მე ვახდენ და ხელი უნდა დავარტყა ძმა. ფულს ვიხდი $400, ზღვა მოვა თუ არ მოვა თუ იქნება არ იქნება ბიჭო. დელოდე და მოვაო და აი ეს რომ მე მივხვდი მეთქი კიდე მატყვილებ შენ, ერთი მომატყუე, მეორედ მატყვილებ და მერე გამომისწრო სტარმეხი ძმა კაცი მყავს და ამასობაში ჯგუფში მე ვიდა ეს ზღვა და 2 საათში მიდის, 2 საათში მოდის და ანუ მიქცევა მოქცევის ამბავი. მა მიქცევა მოქცევა მე გემექცა იმ მომენტში. მე იმხელა ვინერვიულე, დედას პიცა ვარ, მეთქი შევალ ქალ დავახჭობ, რატომ მიჩემა იმ ფერი ადგილი, იგერ შავი ზღვა. რა შავი ზღვა დავტიე, მსოფლიო ოცნებობს რომ მოხდეს აჭარაში და საქართველოში. არ შემიძლია არ თქვა ახალ პროექტზე, რომელშიც მონაწილეობ, გამომყევი აჭარაში. ძალიან საინტერესო და იგი საჭირო პროექტია. ნუ დავანებოთ მაგას თავი, რომ მოიგო, სიტყვაზე მოიგე და სიტყვაზე მაგას თავი დავანებოთ, მილიონი მოიგე რა. აი მილიონი რომ მევიგო, კაროჩე ადლია შემოსასვლელი ხო იცი? იქიდან კალცაომდე ძმა ასფალტს და ვაგებთ რა. ქალაქი იწყება მაქედან შენ თავს ვიცა ვარ ახლა მაპატიეთ და მე პოლიტიკოსი არ ვარ და პოლიტიკას არ ვეხევი და მე მყავს ძალიან დიდი სამეგობრო წრე და სიტუაციები, მაგრამ ბიჭო ქალაქი იწყება მაქედან და მაგას პირველი მაგას დავაგებდი და მერე დანარჩენი რამე ხვიჩა, ჟიგული თუ მერსედესი? მე თრალი რო ვარ მგონია მაგა ჭკვიან მურს ვბაზრობ. სადაც მშობილ ვართ, გავზდილ ვართ, დაგვისროლია ლაკატკა ღმერთმა გვაშოროს ბიჭებო თოხი ლომი და ლაფატკა. ტანში დეი არა. დაგბურძგლა. მა ერთ ბაბუს ვუთხარ და სოფელში ვიყავ და ხო და ვითომ ახლა სოფელში რომ მივა ბრძნული მინდოდა რაცხა მეთქვა და იქ ბაბუები იჯდნენ მიხდი. და ისე ბაბუ მეთქი აი ხან აი ახალგაზრდობა ქალაქში გასუქდა ეს ქნა და ხანდახან თოხი და ლაფატკა კაია მეთქი რა. წეიმუშავა უნდა კაცმა მეთქი და ბაბუ მე მომისმინე ახლაო. მაგ თოხი ვიცხამ რომ შემთხაროს ხელს არ მოუდებ გამოსაღებად. იმ მე მასწავლი რა არის კაიო და შემაყინა ბიჭო აი ჩემი რაც გულწრფელო ვითომ გამოუთქვი გულწრფელობა თოხი ცხოვრებაში არ არის ბიჭო ახლა. ხმაზე ტუ დაადე ან წაგა. გაუმარჯოს. ტუს მთავარია კუ არ დაადე. ხო კოტო მაკოტო. ბიჭა, გითხარი შენ სპონსორზე ახლა ერთი ორი სიტყვა. აი ამდენს რომ სვამ სპონსორზე შენ ზმობას პიცა ვარ, ეს ბათუმელი გემრიელი კაცია, ჯერჯერობით სპონსორად. კაი კაცია და ჯერჯერობით მენდელეევია, უპახმელიო ამიხდი, ბათუმელს იაფი გიждდება. მენდელეევზე კაცი და პატიჟე, პახმელია, ამას არ აქვს, რამე ამას არ აქვს. მერე სხვა რაღს დაალევია, პახმელია იქნება. ბიჭო, არის ძვირიანი არაყებიც, მერე ის სამინისტრო ხო გვექნება მერე? სხვა რამეს გეუბნები, არის ძვირიანი არაყებიც, მაგრამ შენ ახლა პახმელია მოგკლავს თუ იმის ფასი ბოლოს რა აზრი აქვს? ამას აქვს საშუალო ფასი, პახმელია რა, პახმელია, ბიჭო, ამას რესტორანი დამეჯდა 200 ლარი და პახმელია 700. სხვა არაყი გონდენ იქა და რა აზრი აქვს და მაგას ვეუბნები. ჩემი გოგია ახლა გვარს არ ვიტყვი, მიხდება პახმელიაზე გადაიხადა 1700 ლარი. და გვარს არ ვიტყვი და შენ რომ გინახავენ და მე შინაურები მიხდებიან ვინ გოგიაზე ვამბობთ. მაგარი ბათუმელი ბიჭია. რა ვთქვი, რა სად ღერძელო თქვი თუ პროსტა გადააკარე? პროსტოდ გადავკარე. სად ღერძელო რა თქვი? არა ბიჭო, არ გვინდა, არ გვინდა. ორი ძმა კაცის არც გადაცემაში დაჩერიო, არც ხუბში დაჩერიო, არც კომენტარში ჩერიო და ცუდი არ დაწეროთ. აგერ ზიან ოთხი ოპერატორი ზის და ჩერიო. მოკლედ, ხვიჩა, ერთ ბიზნესში ვარ ჩვენ. ბიზნესში რა, ჩვენი საყვარელი საქმეა და ვაკეთებთ. რამე ქორწილზე საინტერესო შემთხვევა ან სიტუაცია ხომ არ მოგვსვლია ამ ბოლო დროს? კი. ჩამაწერი ეს ქორწილი. ხო და დამირეკა სიზის სამეგობრომ. დამირეკა სიზის სამეგობრომ და ვიფიქრე პატიჟებენ, ალბათ არ ფული უნდა გადაუხადონ მთელი ამბავი. გადააფიქრებიე კაცურად. მაგრამ ანუ თურმე რა ფერძმა კაცს კარქავენ, იცი რესტორანში სულ მაიხდის. კაროჩე გიმებეჭაპ. კაროჩე რა ფერძმა კაცს კარქავენ ხომ იცი ჭამას მა იგი აგი ყოველთვის აი რომ ცოლი მოყავს მა და მთელი ძმაკაცი დამწუხრე, საძმაკაცო დამწუხრებულ და აი ქალიც მოყავს მასწავლებელია თან. რამე რომ დაშავებული არ გაქვს და დიპლომატიური. გეშინია და შეხედა ოიპე და გონია რომ რაცხა დაშავებული გაქვს. იქნება არ იქნება ამ ტიპს ვეუბნები ძმაკაც რატომ სუქდება მეთქი ქორწილდება კი არა ახალად დაქორწილებული კაცი რატომ სუქდება მეთქი და ქალიო კაი საჭმელებს მოთხა გაჩერდი ერთი წუთით ყველა იქ ქალი კაი საჭმელს აკეთებს ახლა და რა მაი არ არის. მე გეტყვი მეთქი. სახლში ნაჭამინა სვამი მიდი მეთქი კიო ქალმა საჭმელი და გახვედრა არ ჭამ რასებნევი მეთქი. ბიჭო ჭამეო საჭამე მეთქი. ბიჭო იქ ჭამეო იქ ჭამე მერე იქ ამოწმებს იქ ნაჭამი არ გაქვს სხვაგან გაქვს ნაჭამი. ბელა ნახე მეთქი კიო. მეორე დღეს რომ არ კითხო სახლში ჭამა დეიწყე მეთქი დევიწყე ჭამაო. მერე ბელანა ნახე გაქვს მეთქი ძმა შენ ძმობას მიცავარ მე ერთ პირველად რომ დავქორწილდი ძმობას მიცავარ ნაჭამე მივე იმდენი რაც ხამ კითხა ქალმა რომ ვიფიქრე ნაჭამზე ვჭამ და უფრო ნაჭამი რომ მივე უფრო მეტი ვჭამე. არ მკითხოს მეთქი. მერე იქ ესე კითხებოდა მართლა მაგ თუ იყო ერთი დააცილა და სხვაგან მიჭამია. იქ საჭმელი ვჭამე სახლში ზოფა. ამბერი ნაწვალები კაცი ვარ და იმას დღემდე ქალი არ მოუყვანია 45 წლისა. ხო და მე ახლა ჩემი სტაჟი მოგეხსენებათ, ხუმრობ ამას ხუმრობის გარეშე ვიძახი, შვილების ქორწილს ვიღებ უკვე, ვისი ქორწილიც გადამიღია რა ეს სტაჟი ჩემი რამაზია აგერ და ჩვენ ვართ მეგობრები, წლებია. ხო და კი ბათუმში ვინც ვიცნობს ყველას ეცოდინება რომ შვილების ქორწილებს ვიღებ, ვისი ქორწილიც გადამიღია, დავბერდი, აპიდან ჭაღარა მაქვს, მაგრამ აი არ გიგონონ ქორწილებმა მიქნა. იმ სახლში ჭამამ და მეორე ჭამა მოყავს. ღმერთმა ეს ხუმრობა იყო ჩემს მეუღლეს დიდი მადლობა რომ ასე ჩასუქებული ვყავარ. მაგრამ თუ გინდა დავსუსტდე მე შვიდან უღარ მკითხავ. არ გვინდა შაქარი, უშაქრო. აგვალა მანჯო და ოპერატორი შაქრიანი თუ ოპერატორი ხარ თუ მე ყავე ჯო. კაი, გავწყვიტოთ და გავაგრძელებთ. რადა გაწყვიტო მე თითიში მიყოჯო და უშაქრო შაქრიანი და ამაძრო. კი და ვაზრობ ამ რთულ თემაზე დაქორწილება ხებერი და იქიდან კოფე შაქარი მე. საცემია შენ თავ. არა, იმიტომ კაია უცხო ოპერატორი და გეიყვა ეგ არის გახიეცე მაშინ. შინაური ოპერატორი მაქვს მე რამეს ვერ ეტყვი. იგი უცხო რა დაუთხრა ხვალ ქორწილი გვაქვს და საყვანია. რამეს ვერ ეტყვი რა დაუთხრა ეტყვი და აი აგერ ზოფაში ვჭამ. მე ქორწილედან თუ არა აი აი. მოდი ამით ძმაკაცობას, მეგობრობას გავამარჯოს. გავამარჯოს 26 საათიანს. მართლა აი ხუმრობის გარეშე ვიძახი, ჩვენ რომ აი მეგობრობა და ძმაკაცობა რა იცი, დედმამიშვილური სიყვარული დედმამიშვილურია და ამას ღმერთი წყვიტავს, მაგრამ შენ როდესაც ირჩევ შენს ძმაკაცს შენს გვერდით, ძმაკაცობა არის პასუხისმგებლობა და არა სიტყვა ძმაკაცი. და ამ პასუხისმგებლობას ჩვენ არასდროს არ გავქცეოდით. ეს არის დაიმახსოვრეთ. რომან შეიწერე. სკოლა აი სკოლა, უნივერსიტეტი, თუ ირჩევ შენს ძმაკაცად და მეგობრად და ის არის ოჯახის წევრი, ეს არის პასუხისმგებლობა და ამ პასუხისმგებლობას სიცოცხლის ბოლომდე უნდა ვუფრთხილდებოდეთ და ჯერჯერობით მე და რამაზი გაუმარჯოს. გაუმარჯოს მეგობრობას და გისურვებთ ჩვენნაირ მეგობრობას. ამინ. დიდი სიტყვები ვთქვი ეს ბოლოა. წინაპრები, არა, შთამომავლები ნახავენ. ბიჭო, აბა, სანამ მოგვიტანს ბარემ მკითხავს. დეინახე ჭო, ვიფიქრე ჩემ თუ თქე მეთქი. ამბერია და გელინს გუოცინებ ამბერია და. მაპატიე რამაზი მაი. მაი გაიძულა განაბარე. ესა ცივი წყალი ჩემ. მოკლედ, ბოდიში მეგობრებო, ცოტა პაუზა გვქონდა ჭამას იმის. შევყევით მენდელევის მაშინ და ხვიჯა. ბევრ ქვეყანაში იყავი უკვე. ანუ შენ ზოგადად ცნობილი ხარ საქართველოს ქებადიდებაში და ევროპაში ნანახი ისე გადმოგვეცი, რომ საქართველო უფრო უკეთესად გამოჩნდეს. მე რომ თან ხაჭაპური ვჭამობ. კი, ჭამე, რაც ხა გინდა ის ჭამე. დავიწყებ თურქეთით. ქართველი კაცი ხარ, ქართველმა კაცმა საცხადა იყბირო, გეიგე? ჩავედი თურქეთში, ანტალიაში, დამხვდა დროზე, ბიჭო, ეს ჯერ არაფერ შეიძლება. 3 საათი მითხრენ, ზუსტად 3 საათზე დამხდნენ. ეს მიუღებელია, ჩემო რამაზ. კაი და შენ დააგვიანე. კაი და მე დავაგვიანე, ეს არის მიუღებელი, ეს არის შემაწუხე, ვერ ვიღვირე. მერე მეორე, იქ დამხდა რაღაც მაიბახი. რა მაიბახი, ბიჭო? ბახი. მერე მეუღლეს, უყურე, რა ხდება ახლა, მე იქ მკვლელობას გადავრჩი, რომ მომეკლა ვინმე და მთელი მეუღლეს დახვდა ვიღაცა ალსტუღიანი ტიპი მძღოლი ვარდებით. ეს ვარდები გადაცენ ჩემს მეუღლეს, მერე მითხრენ ეს მაიბახი თქვენ მე ჯერ ვიკითხე ბიჭო, მე მელოდება თუ მეუღლე, აქ რატო ვარდები მე აქ მე უკმაყოფილება მომიხდა. საქართველოში ეგეთი რამე არ ხდება. და აქ ხდები ვინ და აქ ხდება ძმაო, ერთი ორი ჩამე 39. ჩამე არ მარშრუტკა ჩემ ხიზელია გააჩ. ეს არის მართლაც დასაფასებელი. მამაკაცი მიდიხარ. ჩვენი ეროვნული. მამაკაცი სადღაც მიდიხარ რომ ინერვიულო და შენი ამოაფრქვიო და მე ვერ ვინერვიულე. მე ვერ ვინერვიულე იტალიაში. მე ვერ ვინერვიულე აფრიკაში ვინერვიულე და ცოტა ახლოს ვარ. ლომი ხომ არ შეგხდა? აფრიკაში ვინერვიულე ზღვა წავიდა. ლომთან საერთო ენა ვნახე. მინდა გითხრა რომ რაღაცნაირად ერთნაირია ეს დეკემბერს შვილდოსნებს ლომთან რაღაცნაირი ვიყიდე ის ლომი და მერე აქ მანერვიულე. საქართველო ჩამოვიყვანე ის ლომი, მაგრამ ჩემი ფისო შეიპყრეს. ფისო. პატარა ლომი ხო კატას გავს. ხო და გავაფორმე, მაგრამ ჩემი ქვეყანა რატო ვაფასებ, იცი? ლომი ხო ჩამოვიყვანე. აი გამოიცნეს. აი ფისო, ყველა დედას ფისო ვარ ლომია. აი ეს არ მინდა დაუკარგო ჩემ ქვეყანას, გამოიცნეს ლომიაო და ალბათ ბებო გააბრაზა და არ ვიცი მე დედას ფისო ვარ ტანში დამიარა შეხედე აგერ. ლომს ცნობ. აი ფისო მეწერა ყველგან და ეს ლომიაო, და ეს რომ მე მითხრეს, მე მივხვდი რომ მაგენი ფქვილიც რომ შემოიტანო, აი იგია კოკაინიაო მიხდები. არა, ფქვილზე რაღაცნაირი ახლა შინაურები არ გვიძებნოთ, მაგრამ აქ თუ აჭარელი ბიზნესმენები გაქვს, ჩვენ ორ ზღოლს სალაპარაკო არ დაგველევა. გადაცემა და მაგენს დავარქვი ჩემო რამაზ მე საცერში ქნიაები და მილიონს რომ კაცი სასტუმროში და ხარჯავდა შინაურს მიძებნი, აი უეჭველი ტუალეტში საცერი უდევს, ასე გაკეკავ რამე გამყვეზეთ მეტიო და ხომ მიხდი და არის არი ზამს ბიჭებო და დევი მიჯერ ეს იპროჭე და იგი აი. მოკლედ გამოიწერეთ მეგობრებო მემო ფანი და ხვიჩას გვერდი, აქ ამონათდება ჩვენი პროფილები. ყველა პოსტში ხვიჩას გვერდზე გადადით და მოგვყვებათ ჰეშტეგი გამომყევი აჭარასი და აუცილებლად მოიწონეთ, გააზიარეთ და დავეხმაროთ. მე თუ მაქვს არა მე მოიგოს. ჩემი ფულით რა ჰეფშობი და მიხდი. აჭარას მე ისეც ვაპიარებ და ჩემია და მეწვის და ახლა პოლიტიკას კიდე არ მინდა შევეხო, მაგრამ ვინც ხა ფიქრობთ რომ რა ქვია ერთი კაცი პანთეონში უნდა ესვენოს და ერთი კაცი კიდე მტერი უნდა იყოს საქართველოს, არასწორები ხართ. ჩვენი დამსახურებაა, რომ აჭარა აჭარაა და ყველაზე მაგრად ვისაც საქართველოს ტკივა, ჩვენ ვართ აჭარლები. გაუმარჯოს, ჩვენ აჭარას გაუმარჯოს. ჩვენს აჭარას და ჩვენს ქვეყანას, საიდანაც იწყება საქართველო. გადაცემა ბეშუმიდან. ნუ მოკლედ ეხლა უცებ მომივიდა იდეა, რომ მაგარი გადაცემა მწვანე ტბიდან. ხდებოდეს ხოლმე არწივი დაჭრილი დაბლა დავარდეს, მაგრამ ქათამის ზეცაში ვერასდროს გაინავარდებს. რავა რომ შეიქნიო გაინავარდებს. მთაში გვყავს არწივები რა, არწივე რა, ის სულით არწივები და ცხოვრებით არწივები და ჩვენ სანამ მთა გვეყოლება ისე როგორც უნდა იყოს, საქართველოს არასდროს არ უწერია გადაშენება. მთელ საქართველოს გაუმარჯოს, პირველები ვიქნებით, სადაც აი გავჩერდე და ხო, აი ამაზე არა და გიგეჩერები. გაუმარჯოს. აი ხუმრობა იყო ჩემო მეგობრებო, გაჩერება კი არა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ყველაზე დიდი ჩეპერა იცი? სახლში ვთქვი, გადაცემაზე მივალ მივეტყვი, აი გაფრეტილი თრალი რომ მივალ. მოკლედ ხვიჩა, მე მინდა გესაუბრო თქვენს აი ექრობაზე. შენ ძალიან მძიმე რაღაცა შეეხე ჩემო. TikTok-ზე ეს გათამაშება რო იყო. რამდენი ლომი მოაგროვე? რატო გინდა ჩამომწარო დღევანდელი გადაცემა? ჩემი რომანი არის ჩვენი ბათუმის გემრიელობა ფანოღი, ფანოღი. ეს ჩემი რომანი ამ ფანოღმა შემაყვარა, მაგრამ TikTok-მა გამაწულა. ხო და TikTok-ში არ უპატიო ჯერჯერობით, ესე იგი, ანუ რა ქვია იმას? მაქშრევანში მე რომანი შემგავ და ჭიდაობაში. არა, ჯერჯერობით ჭიდაობაშიც მომიგებ. ჩემი რომანი ისეთი ოჯახის შვილია და ისეთი გემრიელი ბიჭია, თავისი სადღეგრძელო, ტილის სადღეგრძელო დალია კაცმა ისე. აი დედა მომიკვდეს ამას გადაცემის გარეშე და ყველაფრის გარეშე ვიძახი, ბავშვობასთან დამაბრუნა კაცმა ტილის სადღეგრძელო დალია. ალბათ შენაც გყავდა. ტილი ვის არ ყოლია, ტილი ვისღაც თავში არ ყოლია, ბაღნობა არ გონია რა. ხვიჩა, მე მოკლედ ხო და ვიცოდი დღეს რომ ესეთი ამაზე საუბარი მოგვიწევდა და მოვიფიქრე ასეთი რამ, რომ დღეს ამ სტუდიაში რა რომანა არ ისე გაფასე, ჩემი მოტანილი არა კი მომსმე და და დაუძახეთ აბა ბატონ რომანს. აგ რა ხდება? აგ რა ხდება? ჩემი ჩემო ნაერთს ჩემი გარღალა აქ ჩემო ჩემი გარღალა მივესალმები, სკამი მოვტანე, სკამი. ოპერატორს სკამს ხო? ჩემი ღარღალა. მოვიწვიეთ, ბატონ რომან, ახლოს მოიწვიეთ. ჩემი ღარღალა, ჩემი მენდე, ჩემი სიტუაცია მე ვიცოდი რომ კაროჩე აქა თქვენი წლობით მიმდინარე ეს თამაშობები და შეჯიბრი აი ამ გადაცემაში აუცილებლად რომანის ვაპატიე, ამის ერთ ბრალს ვერ ვპატიობ და იცი ისე დამისხი, დამისხი. ერთი ჭიქას შემივსე რამე. შენ არ არაყი არა, არაყი, კარგი არაყია გადასვამი. ესე იგი, ეს თამადა მაინც თამადაა და მე არ მინდა ამას გონია ჩამჭრის ტიკტოკში ხომ მომიგო? აი აქაც გონია რომ ჩამჭრის, მაგრამ ნურას უკაცრავად, ჩემო რომან, აქ ყველაფერი გვაქვს იმის, რომ სუფთა ქედის ცოლიკოურია. ქედის ცოლიკოურია, ეს ახალი ტექნოლოგია არის, ქედის ცოლიკოურია. სუპერ კოსტიუმია. ქედის ამას ეისო ოპერატორები ხო ვარ ჩვენ? ქორწილში რომ თამადად ჩიტება ბოლომდე არ დააფიქსირო და ამას რა უნდა? ჩემო რომან, ამას რა უნდა? შენ გენაცვალეთ ბიჭებო, თქვენ ქეიფს ვენაცვალე, თქვენს მობას ვენაცვალე და ფანოღია ერთი საგრძელო მინდა ვთქვა. გენაცვალე. აი ამ ქართულ გურმანს და ქეიფს გაუმარჯოს. ბელგიური და ჰოლანდიური კალმახი. მადლობა ღმერთს, რომ ერთხელ მოვედი და ისიც საქართველოში ჩემი საყვარელი სიტყვებია. მე სხვაგან სხვა ქვეყანაში მაგიტო გცემ სხვა ქვეყანაში ვერ გავქაჩავ. მაგიტო გცემ პატიოს. მე ახლა აფრიკაში და მუმიაში რა. ზღვას ეკიდო. აქ ინდოეთში. იქ ზღვას დაეკიდო თუ ხალხს დაეკიდო. მე მინდა ჩემო რომან ისეთი ლექსი თქვა რომ რაც რომ ჯერ არ გაჟღერდა. ერთი მაცადე. შეხვეწები. ჯერ მაცადე, ერთი საგრძელო. მინდა ქართულ ყურმანებს, ქართულ ქეიფს, ჩვენ ძმობას, სიყვარულს, ჩვენ საქართველოს. მიყვარს. ჩვენ აჭარას, ყველა კუთხეს, ყველა ადამიანს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აბა, თქვენ გენაცვალ. გაუმარჯოს. მოდი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს და აი ჩემ რომანის ღვინოზეც ასე არ ვატკინეთ გული და გაუმარჯოს, აი რომანის სიტყვები მიყვარს. ერთი, ერთი. ძალიან დიდ პატივს. სიურპრიზი შენ ხომ გაუკეთე ხვიჩას. რომ მე აქ მოვედი. ეხლა მე უნდა გაუკეთო, გაგიკეთოთ ორივე. მოვიტანეთ ერთი ჩემი ცხოვრება. მოვიტანეთ ჩემი ცხოვრება. ხო, რა უყვარს ხვიჩას ეს ამბავი. რომანი არის უმიჭიესი. ძალიან უყვარს ხვიჩას ეს ამბავი და ჩემო ხვიჩა. მე ხო იცი, დიდ პატივს ვცემ, მეც მიყვარხარ, არაჩვეულებრივი ბიჭი ხარ და ჩემ წალიები არ მოსულა. იღიმ უყურები. რამა გაღიარე, მაგიტომ მიყვარს. არაფერს მიყვები ჩემ შარაგზა. რატომ მიყვარს? არავის არაფერს უშავებ სხვა. დავიე ადამიანი სულ ასე ქეიმში სატიმერდი. დავიე გადადი ალამერდი. სულ ასე გრიალში დავიმერდი. გაჩა! ოპა! მე გენაცვალ. კიდევ უნდა შემიძლო, ბიჭებო. მოდი. აი ამ უდიდესი ყანწის და კეთილი გულით ჩვენ კუთხის აჭარის სარკინიგზელო დავრიოთ. რატომ მიყვარს რომ იცოდეთ? მე ნაღდი აჭარელი კაცი ვარ. ხუროდან. წარმოშობა იქიდან. იქ სადაც არწივები ბუდობენ. პირველი არწივი, ღმერთმა ხულოს მთებში გააჩინა და იქიდან აფრინდა და იმიტომ გვიწოდეს ჩვენ აჭარლებს არწივების დედამშობელი ხართო და მართლა ასეა. კი ბატონო. აგერ ჩვენმა ბუნებრად ადამიანმა ჩვენმა უკვდავმა და მართლა ლეგენდა ადამიანმა მის სახელი არასდროს არ მოკვდება, როგორ სიტყვები თქვა. საქართველო ჩემო დედაო, ჩემი სუნთქვა გენაცვალა. ჩემი ყველა წუხარება, ხუხარებაც გენაცვალა, შენი სიტყვის სადიდებლად ხიხაძირში ისევ ვდგავარ, შენი ქრისტიანობისთვის ხალთას ვრეკავ გარეთ მთავარ, შენი ჩერი სიმაღლისთვის მარადი შევხრი ჩავყავარ. ერთ ძირვერახს ხომ გირგავდნენ, ჩვენც დაგირგავთ. ეს და ხვალად იდით გულეს საქართველო აჭარლები გვერდში ვდგავართ. გაუმარჯოს აჭარლები. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. შენ ამინ, ჩვენთან ერთად გაუმარჯოს ყველა იმ გმირებს, ვისაც რო უბრძოლია იმისთვის, რომ ჩვენ გვერქვას ქართველები. ჩვენთან ერთად როგორც ცოცხლებს გაუმარჯოს ის. გაუმარჯოს მეგობრებო, მე მინდა ვთქვა ორი სიტყვით. მე მადლობელი ვარ, რომ ვარ აჭარელი, ვარ ქართველი და მყავს ესეთი ადამიანები, როგორიც თქვენ ხართ. მინდა მთელ საქართველოს და მთელ დედამიწას ვუსურვო, აი ჩვენისთანა შერგებული, მოხერხებული, მოტრფიანე და მოსიყვარულე ხალხი ბიჭებო და მინდა დაგლოცოთ და გადღეგრძელოთ და აი აქ გადაცემას რო თავი დავანებოთ და მინდა სხვათა შორის აქ მინდა ვთქვა, რომ გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო, იმიტომ რომ ესეთი საინტერესო კონტენტი რო შემოგთავაზოთ, ეს არის ჩემი სამეგობრო, მეგობრებო. აქ სტუმრები არ არსებობენ, აქ ყველა ვართ მასპინძლები ჩვენ ერთმანეთის. დაალაიქეთ, გვერდი გამოიწერეთ, მაგარი სიახლე და კარგი ამბები გელოდებათ. აბა ფოთით და გეფერებით. დიდი მადლობა მემო. ხვიჩა, მე მინდა მადლობა არ გითხრა ამ ყველაფერის, იმიტომ რომ შენ ჩემი ძმა და მეგობარი ხარ. ჩვენ ვართ ჩვენ მთელი ქვეყანა რომ ამ ძმა და მეგობარი რას ნიშნავს დავაფასებთ, საქართველო ტყვიის გარეშე გეიზრდება, მე ვდებ პირობას. მსოფლიო რო დააფასებს რას ნიშნავს მეგობრობა და რას ნიშნავს მეგობრობის ხელი, აი პირობას ვდებ რომ აი აფხაზეთი ჩვენი იქნება, კი არა მსოფლიო ჩვენი იქნება. გაუმარჯოს მეგობრებო. ვაპატიეთ მე და რამაზის და მე ფანს არაყით რომ მოძრაობთ. მეგობრებო, მე მინდა მოგიწოდოთ რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ ვიდეო და ასევე თუ ვინმეს გაქვთ სურვილი რომ ჩვენი გადაცემის სპონსორობა იკისროთ და. შეგიძლიათ მოგწეროთ აი ამ მისამართზე, რომელიც ახლა ეგ გამოჩნდება. ჩვენ ყოველთვის ვეცდებით, რომ ჩავწეროთ ხალხისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის საინტერესო და საჭირო გადაცემები და იმის 5% არ გვითქვია, რაც ერთად გადაგვიტანეთ. კი ბატონო, მთელი გულით და სულით თქვით, რაც აქ თქვით და მინდა დავლოსოთ დღევანდელი დღე, დღევანდელი სტუმარი. მადლობა მინდა გითხრა ხვიჩა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი არ ხარ. ბევრი წარმატებები. მე პატარა, ძალიან პატარა ქვეყანა ვართ. აი ძალიან პატარა და ეს პატარა ქვეყანა არ არის მზად პოზიცია, ოპოზიცია, კონკურენტი. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად მხოლოდ და მხოლოდ ერთმანეთის სიყვარულში. მეტი ვერაფერი ვერ გადაგვარჩვენს გარდა სიყვარულისა. ჩვენ გადასარჩენი რამე კი არ გვჭირს, სხვებს ვუსურვებთ. თორემ მე და რამაზის და მე მოსტა 100 გადასარჩენი არაფერი არ გვჭირს. კი ბატონო, გამოიწერეთ ჩვენი არხი ასევე კიდევ ერთხელ, რომ დაუჭიროთ მხარი ახალ პროექტში გამომყევი აჭარაში, რომელიც დაიდება კიდე ხვიჩას გვერდზე მრავალი ვიდეო. დაალაიქეთ, გამოიწერეთ, რაც უფრო მხარს დაუჭერთ და უფრო გვერდში დაუდგებით, მნიშვნელოვანია და საინტერესო ხვიჩა. მადლობა რომ უყურეთ ამ გადაცემას და დარჩით ბოლომდე ჩვენს არხზე. საცობში, ქვეყანაში სადაც საცობი არაა, რესტორანში ადგილებია, ის არა, ის ქვეყანა დაღუპულია. ამ საცობში ჩართე მე მოფანი და უყურე. ეს საცობიც გახადე მხიარული რა. კი ბატონო, მინდა გისურვო. გაიყვანეთ დრო სასიამოვნოდ და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მემო ფანის პირველი სეზონის დასასრული, რომ დაანონსდება შემდეგი სეზონის დასაწყისი და აუცილებლად არ არის რომ შემდეგშიც მე ვიყო. პირველი სეზონი შეიძლება გავხსნათ ხვიჩას სტუმრობით და აუცილებლად დაელოდეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, იმიტომ რომ წინ გელოდებათ უფრო საუკეთესო და საინტერესო გადაცემები მეგობრებო. აბა ჰე, კარგად იყავით, აუცილებლად ნახავთ შემდეგ სეზონის დასაწყისს.